საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღეს სებასტიის ტბაში წამებული 40 მოწამის ხსენების დღეს აღნიშნავს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე წმინდა 40 მოწამეთა სახელობის ტაძარში მიბრძანდა და საბედრებელი პარაკლისი აღავლინა. სადღესასწაულო წირვა-ლოცვა ეკლესიაში დილიდან მიმდინარეობდა. კათოლიკოს პატრიარქმა მრევლს დღევანდელი დღე მიულოცა და აღნიშნა, რომ ეს დღესასწაული მისთვის გამორჩეულია. Radgan ormuts mutsametagan ert-erts Irakli erkva, rats sakartvelos eklesiis saqetmqrobis eriskatsobis sakhelia. Umersno davotsos kakhoros gazmios da gamtnedos sakartvelo. Es dnesasovni chemtvis metod tsirpasi mitozno. Takhanis orne chemi sakheli. Ираклиец да Ильец. Да. Агония отсюда, но к мертву цела Эльса Чуэса Мусец упал на Акутку Сэрис Чуэнит. Пшидобит. Амин. წმინდანები, რომელთა ხსენებასაც 22 მარტს აღნიშნავთ მეოთხე საუკუნეში, მას შემდეგ აწამეს, როდესაც მათ კერპთა თაყვანის სცემაზე უარი თქვეს. ისინი კაბადოკიელი ქრისტიანი მეომრები იყვნენ და სებასტიაში მსახურობდნენ. ქალაქის მმართველი კი ამ რწმენის ადამიანებს დევნიდა. სწორედ მისი ბრძანებით მეომრები ციხეში ჩასვეს, შემდეგ მათი ქვებით ჩაქოლვაც სცადეს, მაგრამ ქვებმა მიზანს ვერ მიაღწიეს. ბოლოს კი მოწამეები სებასტიის გაყინულ წყალში ჩააყენეს, მეორე მხარის კი აბანო გააჩაღეს. ერთმა მეომარმა ვეღარ მოითმინა და შეცი ებული აბანოსკენ გაიქცა, მაგრამ მეორე მხარემდე ვერ მიაღწია და გარდაიცვალა. შუაღამისას წყალი გათბა. დარჩენილ 39 მოწამეს მეომრების დარაჯი აგამემნონით შეუერთდა, რომელმაც იხილა, რომ ტბაში მდგარ ქრისტიანებს თავზე 39 განათებული გვირგვინი ედგა და მათთან ერთად გადაწყვიტა მოწამეობრივი სიკვდილი. დილით წარმართებმა ნახეს, რომ კაბადოკიელი ჯარისკაცები ცოცხლები იყვნენ. წმინდა მოწამეები ტბიდან ამოიყვანეს და ხმლებით აკუწეს. შემდეგ მათი გვამები დაწვეს, ძვლები კი ტბაში გადაყარეს. საუკუნეების განმავლობაში ამ წმინდანების სახელზე იწერებოდა ხატები და ეკლესიები შენდებოდა. დღევანდელი დღე არის 40 სებასტიელი მოწამის ხსენების დღე. 40 სებასტიელი მოწამე იყო კაბადოკიიდან წარმოშობით. ისინი იყვნენ სახელებიდანაც არის მინიშნება, რომ ისინი ქართველები იყვნენ, ეწამნენ ქრისტესათვის. მათ მრავალი წამება და ტანჯვა დაითმინეს, მაგრამ არ უარყვეს ქრისტე. ისინი აღესრულნენ და მათი წმინდა ნაწილები დღეს ჩვენ ტაძარშიც, ერთ-ერთი მოწამის წმინდა ნაწილი ჩვენ ტაძარშიც ინახება. დღევანდელი დღის მადლი შეეწირა სრულიად საქართველოს. მე მინდა მიულოცო ქართველებს, წმინდა 40 სებასტიელი მოწამე იყოს მეოხი ჩვენი წინაშე ღვთისა და ქართველი ერისა. ის იყოს მეოხი სრულიად საქართველოსი და ყველა იმ მართლმადიდებელი ქრისტიანისა, რომელიც დღევანდელ დღეს ზეიმობს, აღიარებს ღმერთს, ჭეშმარიტ ღმერთს, მართლმადიდებლობას და მე მინდა კიდევ მიულოცო დღევანდელ დღე ჩვენს პატრიარქს, რამე თუ მისი ანგელოზიც ერისკაცობაში იყო, მას ერქვა ირაკლი, თქვენ კარგად მოგეხსენება და მისი ანგელოზის დღე არის დღეს. თვითონ ადგილი არის ყველა ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ამბავი მომხდა რა და წმინდა ადგილია, ყველა მნიშვნელოვანი რაღაცა სიწმინდესთან არის დაკავშირებული, აბოთვილერთან და თვითონ 40 სებასტიელი მოწამის სახელობის ტაძარია და რა თქმა უნდა ყველა ქართველისთვის და საქართველოსთვის დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ფარველები არიან საქართველოსი ესენი. მათი ლოცვა შეეწირა სრულიად საქართველოს, ყველას გილოცავთ, პირველ რიგში კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს. გაგვაძლიეროს მის მალოცვამ, შეგვეწიოს. პატრიარქი ყოველ წელს მობრძანდება ჩვენს ტაძარში ამ დღესასწაულზე და აღალის ჩართველობის პარაკლის. ღმერთმა ყველას მოგცე ძალა, გაგაძლიერო და 40 სებასტიელის ლოცვა გვფარავდეთ. ორთაჭალაში 40 მოწამეთა სახელობის მონასტრის ადგილას პირველი ტაძარი ჯერ კიდევ წმინდა მეფე ვახტანგ დიდი გორგასლის დროს აშენდა. მაშინ, როდესაც მეფემ ქალაქი გალავნით შემოსაზღვრა, აღმოსავლეთისკენ შემოსასვლელ კარიბჭესთან მეომრების სახელზე ეკლესია ააგო. ისტორიულ წყაროებზე დაყრდნობით გალავანი მტკვრის სანაპიროდან ნარიყალამდე გრძელდებოდა. 4 საუკუნის შემდეგ ქრისტიანობისთვის წამებულ წმინდა აბოთფილელს თავი სწორედ ამ გალავანთან მოჰკვეთეს. ქართლის ერისმთავრის მსახურის წამების ისტორიაში ივანე საბანისძე წერს:
Machin Matairis, Mindamuts Amis Patios, Aniguami, Tavis, Samus, Liturt Gulak Samas, Aksakite Bosa Chadistets, Mindata Urmutta Sebastian of Tamskasat, Urem Zedades, Shemdekimits as a Tatheulis, Sisrits Amutharis, the Isis Churchal Shimoatauses, Isad Gilisadas, Mindas Tavi Mokotes, Urmutsimuts Amisahelo Bisekles, Kartaniko, Aseshwenu Darums, Mindabo, Urmutum Hanemuts Amis Mimskal Sepota. Abad Gizei, Historia Sumiliaro, Amerus Aukunishi, Abad Villas, Tazis, Karib Chemstal, Mokotes Tavi. I said Wakan Gorkasalis, drawing Delic Edeli, Eskedeli, Ingreva, Alasuna Bowl, also Conservation, Torres Restaurita Isleva, Imitro Amis Garda, Finish Metic, Gorkasalis, drawing Delic, Arapeliar Darcheni, Arapeliar Darcheni. Seria Vitarza or Motsimots Amenio, Urem the Dadeso is not a maybe. Utah Motamucheli, Sheddar, the Gadaitan is Kalak Garret. I saw a ticket gila, Sadat Zeglis Quest Gas, Abus Nishni Hichta. Tavidros Hidi Dablaiko, Magam Ortachalahes is Damut Hasatsal Maitiada, Hidi Moexa Zemoda, Jelly Hidim Tazris, Patera Ecclesi, Zemot Fundakopiliko. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით 1998 წელს აქ არქეოლოგიური გათხრები დაიწყო. რამდენიმე წლიანი მუშაობის შედეგად აღმოჩენილმა უნიკალურმა მასალებმა კი ტაძრის ისტორიის გამოტოვებული ადგილები შეავსო. როგორც საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების საბჭოს წევრი არქიტექტორი რევაზ ჯანაშია გვიხსნის, ფუნდამენტური კვლევების შედეგად გაირკვა, რომ ეს ადგილი 11-მდე კულტურულ ფენას აერთიანებს. ისტორიულად ცნობილი იყო, რომ ამ ადგილას იყო 53-ე ტაძარი, მაგრამ როცა დაიწყეთ არქეოლოგიური გათხრები, მაშინ დაიწყეთ მისი ისტორიის შესწავლა. ეს იყო უძველესი ტაძარი აქ, მაგრამ შემდეგ ინგრეოდა, ისე აღდგებოდა და მრავალი ფენები აღმოჩნდა. 11 ფენა იყო არქეოლოგიური და ამ 11 ფენაში არის 6 ტაძარი. 6 ტაძარი კითხება, რომელიც ერთ იგივე ადგილზე იყო. ერთ იგივე ადგილზე. ამ შემთხვევაში ადგილი მდებარეობა არ იცვლებოდა. და ამიტომ ჩვენც ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ეს ტაძარი იგივე ადგილზე აგვეშენებია, რადგან საკურთხეველი საკურთხეველზე მოგვეხედრებია და ეს ტაძარი ამიტომ ზუსტად ამ ზომისა ზუსტად ამიტომ გაჩნდა ეს ტაძარი. აქ ცხოვრება არ შეწყვეტილა. მიუხედავად ისა, მტერი ხო ანგრეულდა, მაგრამ თვითონ ხომ მე რჩებოდა ამ ადგილას. და სულაა ცხოვრება აქ. ამდენად ეს ეხლა თქვენ რასაც ხედავთ აქ დაახლოებით 8 მეტრის 6 8 მეტრის ფენა არის კულტურულ შეძახე ჩვენ არქეოლოგები. ანუ დანგრევა აშენების სულ აქ ცხოვრება გრძელდებოდა. ეს როგორ ჩანს იმდენად დიდი იყო. როგორც ამბობენ წმინდა მეფემ აქ ეკლესია იმიტომ ააშენა, რომ ქალაქი მტრების შემოსევებისგან დაეცვა, თუმცა ამ პატარა ტაძარს ყოველთვის ისეთივე ბედი ჰქონდა, როგორც დედაქალაქს. მტერთა შემოსევებისას ის ხშირად ინგრეოდა, მაგრამ მშვიდობის პერიოდში ქართველი მეფეები ეკლესიას აუცილებლად აღადგენდნენ. ამ ტაძარს ესე რომ ვთქვათ, გულწრფელად მოწამებრივი ცხოვრება აქვს გავლილი. Ну მოწამებრივში რას გულისხმობ? ერთი მისი მდებარეობა აღნიშნავდა ამას. რამდენბარეობა ეს არის დედაციხის ქვედაციხის ტერიტორიაზე მდებარეობს იგი მდებარეობს გალავანთან და მტერი რომ მოდიოდა პირველ რიგში გალავანს აწყდებოდა და სპობდა ყველაფერს აი ამ გალავანს შიგნით ამ დედაციხეში მდებარე ყველაფერს სპობდა განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ მტერი ძირითადად ჩვენი მტერი არაქრისტიანი იყო ყოველთვის ცდილობდა ის რწმენის ბუდე და ჩაეხშო და დაემსხვრიათ და ამდენად როცა ვამბობთ როცა ეს ტაძარი ეკლესია განსაკუთრებულია და მოწამებრივი ცხოვრება აქვს განვლილი ეს უტყუ არის დღევანდელი ტაძარი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა 2009 წელს გიორგობის დღესასწაულზე აკურთხა. ეკლესია ორნავიანი ბაზილიკის ტიპს მიეკუთვნება. ტაძრის ეზოში ის ნივთებია განთავსებული, რომლებიც კვლევების დროს აღმოჩნდა. როგორც ცნობილია, ეკლესიაში ახლო მომავალში ახალი კანკელი დაიდგმება და მისი მოხატვაც დაიწყება.